როგორ ხარ? კარგად ხარ, როგორ ხარ? ჩვენ ძალიან კარგად. აბა მოგვიყევი რამდენიმე სიტყვით ჩვენს შესახებ. მე ვარ ჩვენი ჭიჭინაცა. ჩვენთან არ არის ცოტა, მეტი ახლა ხარ მე 19 წლის თბილისიდან. ხო. და პროექტში მოვედი იმისთვის, რომ ცოტა წარმატებას მივაღწიო. რას ქვია, ცოტა დიდ სცენაზე ცოტა წარმატება არ გაიჩო, არ დიდ სცენაზე დიდ წარმატება გელოდება წი? ცოტა არა, დიდი. რა სიმღერა მოამზადე? აა მოამზადე პრინცის Purple Rain. აი, ცოტა წარმატებას მოგწევა. აბა შეიძლება. ვიცი, ვიცი რეპერტუარზე რო ვგიშდე? როგორ არ ვიცი? გამარჯობა. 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 ქეთრი ჭიჭინაძე თბილისიდან 19 წელს. და სწავლობ. სწავლობ. სა? სამედიცინოსა სპორტის უნივერსიტეტში. და დიდი ხანია მღერითო? დიდი ხანია მღერიკე. და როგორ რა მუსიკას? ანუ მე მომწონს ჯაზი და ბლუზი, მაგრამ სხვა სიმღერებსაც ვხედავ. განსხვავებულ სტილს. და ეხლა რას აპირებ მომღერა? ეხლა მომღერა პრინცის Purple Rain-ს. ვაუ, ძალიან მიყვარს. ცოტა ნერვიულო. არის ნერვიულო. Anonymous calls you and a sorrow. Anonymous calls you when you pay. I only want one time to see you laughing. I only wanted to see you bathing in the purple rain. And purple rain, and purple rain. Tidare individualism. And purple rain, and purple rain. ახი როგორი გოგოა? აი დგას, თავდა ჯერებული არ, ძარღვი არ, ხასიათია. ხასიათო გოგოა და მომწვას მეც. I only wanted to see you underneath the purple rain. I never wanna be your wicked lover. აგიჟებულია ჩემი გოგო აბა აი რაღაცნაირი ხასიათზე ძალიან მომწონ ხარ მაგარი გოგო ხარ ძალიან გაქვს საბაბი რო იყო ბევრი თავდაჯერებული კი მადლობა აბა გელოდი წარმატებული მადლობა შენ მაგარი მოდი ეს რა მოხდა გოგო რა მოხდა მოკლეს გამდენი ბიჭი წინწახვედიო ცოტა არა ბევრი ნამდვილი ხო, ანუ უკვე ხადახა, აი ხადახა, ხეხნა ავდგათ, ავდგათ ის. ძალიან კარგი მოხდა. ხა ცოტა მაგლებს მოახერხებ. არაუშავს, არაუშავს მაგლებს, სხვა მოახერხებს, მაგრამ ის ინდივიდუალიზმი, რაც გაგაჩნია, ეგ არის სწავლე. მე შენ გავს და მიხარი. ძალიან დიდი მადლობა. ხო, ხედავ. ხარებული ვარ, მაგრამ. კიდევ რა მოგისმენთ? შევხვდები დიდ სცენაზე.